ძალიან დატვირთული დღე უნდა გქონოდა შაბათს, მაგრამ ერთმა პატარა მოვლენამ მთელი დღის გეგმები შეცვალა. დილის 6 საათზე დავიწყეთ მოსამზადებელი სამუშაოები და სამი ლოკაცია უნდა მოგვესწრო შუადღის 4 საათამდე. 9 საათზე პირველ რეისზე ვიყავით ბელიაშვილზე და წარმატებით დავასრულეთ, მაგრამ დასრულების შემდეგ ბასრუხვაზე გადასვლის გამო საბურავი გაგვისხდა. საბურავზე დიდად არ გვინერვიულე, უბრალოდ ისეთი ხმა ქონდა, რომ გვეგონა, რომ ბომბი გვესროლით, მაგრამ რაზეც ვინერვიულე შეკვეთები იყო, რომელიც რამდენიმე განხორციელებული ზარის შემდეგ გადავაბარეთ სხვა ბრიგადას. ჩვენ კი საბურავზე წავედით, სადაც ეს უსაყვარლესიც უგაშეხვდა და გაგვემხიარულა ცოტათი უიღბლო დღე. გაკეთების შემდეგ კი მექანიზაციის შესახვევში ვეწვიეთ რესტორან ეზოშის, სადაც ულამაზესი გარემო და მეგობრულ ოჯახური სიტუაცია უგემრიელეს ქართულ სამზარეულოსთან და დაბალ ფასებთან ერთად. დავაგემონეთ ეს უგემრიელესი ხინკალი, მწვადი და ქაბაბი ერთ ჯიკა ციულუთთან ერთად. პრობლემებიც მოგვარდა, შეკვეთებიც შესრულდა და დავბრუნდით სახლებში. ამიტომ ყოველთვის ყველაფრის მოგვარება შეიძლება ზედმეტი ნერვიულობის გარეშე. კომპანია კახნო გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, უპრობლემობას და ყოველივე საუკეთესოს.